მოკლედ, მინდა გითხრათ მეგობრებო, რომ საკმაოდ ცივა ამ წელს. ეხლა ვარ ჰოლანდიაში და არის 2 გრადუსი. და წინა კვირას საერთოდ 4 გრადუსი იყო და ცოტა თოვლიც იყო რა, ესე იყო თოვლი. და ჰოლანდიელს ველაპარაკებოდი რა და ერთხელ რომ მახსოვს, რომ აი ამ ხელაზე მოთოვაო რა, ესე მოთოვაო ჩემ ბავშვობაშიო და დედაჩემმა მითხრაო არ გაგიზიო სკოლაში არ წახვიდეო შვილო. ჩვენთვის ეს ძალიან ბევრი არის, ანუ 4 გრადუსი სითბო, ეს კატასტროფა არისო ჩვენთვის რა. ეხლა ვარ გერმანიასთან რაღაც 40 კილომეტრში დაახლოებით გაჩერებული. ანუ გერმანია პოლონეთში ძალიან ცივა, პოლონეთში -15, -12, ნუ -10 არის ხოლმე ღამღამობით. ასეთ სიცივე სიმართლე გითხრათ, რა ვიცი, ჯერ აქ არ ყოფილა. ასე რომ, ვინც წამოხვალთ მეგობრებო, გაითვალისწინეთ, რომ ძალიან ცივა. ეს მთვარეა თუ მზეა ვითომ. მე არ ვიცი. მზეს არ გავს, მთვარეს უფრო გავს რა. აჰა, თოვლის ისიც ნარჩენიც. ჰოლანდიაში ესეთი რამეები ძალიან საოცარია რა. თუმცა ნუ ინგლისისკენ ეხლა რო წავალ რაღაც ერთ 10 გრადუსია, ინგლისში დაჟე 15 გრადუსი იყო სითბო. ცოტა იქ ბელგიისკენ შედარებით ნაკლები იქნება, თან ეხლა დილაა, მაგრამ ნუ მაინც ხო გეუბნებით ეხლა ჰოლანდიისთვის ეს გამეყინოთ ხელები და ყველაფერი და ცივა რა, ეს იცივია ძალიან ეხლა ჰოლანდიისთვის ეს დაბეტანია. ეს მე მგონი მზე ისე ანათებს. მზეა უეჭველი ეს. აი ისე ცივა მზე და მთვარე ვერ გამირჩევია ერთმანეთისგან. პროსტა ისე ანათებს, ნახე მზე მგონია რომ მზე არის რა. მაგრამ მთვარეს გავს რავი ამის პირადად ცოტა. კაი, მოკლედ ეგ გაითვალისწინეთ მეგობრებო. წამოდით თბილად, ვინც მოდიხართ ან კოდზე, ან ისე. ძალიან სიცივეები დაგვხვდებათ ამ წელს. არა მზეა თქო, ისე ანათებს, აჰა. ეგ შავი წერტილი რა არის? აჰა. რა შავი წერტილია. კი. მოიცა ერთი ნახო აქ მე ხომ მაქვს აპლიკაცია მიმორე ტელეფონში. აი ამ ტელეფონში მე მაქვს მეგობრებო აპლიკაცია და რა არის აბა ერთი ის რომ ვნახოთ. ხო, მზე არის, ე? მზე არის. ეგ არის მზე, მთვარე არ არის დო. მთვარე სად არის აბა? სად ახლა მთვარე? ნეპტუნი აქეთ ყოფილა. სად არის მთვარე? იუპიტერი აგერ ყოფილა. მთვარე, სად ახლა მთვარე? სად წავიდა მთვარე და? ესე იგი, მანდ ყოფილა პლუტონი, ვენერა, მზე, მარსი, მერკური. მთვარეც მანდ არის, დო. მაგიტომაც არა ჩანს. აი მთვარე სად არის? რავთ? აი ჯიგარი სად არის და აი მთვარე სად არის? ლუნა. მაგიტომაც ვერ ვხედავ. მზე არის დო. აჰა. ამოხსენი. ეგეც შენი მზე. აი უფრო და უფრო გაიწყო ხა ამანათება, ე. და ის შავი წერტილი, კიდე ჩანს, კი. და ეს სამი შავი წერტილია, ეხა თქვენთან როგორ გამოჩნდება არ ვიცი, მაგრამ მე სამ შავ წერტილს ვხედავ ეხა აქ. აი. მოკლედ ეგრე მეგობრებო, დღეს არის 18 იანვარი და საკმაოდ ცივა ჰოლანდიაშიც კი. ასე რომ ვინც წამოხვალთ ან აქით ჩვენსკენ, ან ელემენტარული კოდზე 15-ზე გაითვალისწინეთ ძალიან ცივა რა. ესეთი სიცივეები მართლა არ მახსოვს პირველად არის. მე რო ცივად ხო ვიტყვი, ესე იგი რაღაცა ნიტოა, იმიტომ რომ სულ მოკლე მკლავიანები და ჟაკეტები დავდივარ და კურტკა არ მცმია, 4 წელია სულ დუტი ჟილეტი და. რაღაც კაპიშონიანი და რაღაც ვცვივა, მეც მე არ ვიცმევ ხოლმე და ეხლა საკმაოდ ცივია, საკმაოდ ფიგად ჩავიცვი რა. ბევრი კი არ გამივლია, კილომეტრი და 200 პატარა წრე დავარტყი ამ დილით. ცოტა აზზე რომ მოვსულიყავი, ორგანიზმმა რო გაიღვიძოს. თქვენ არ ცივათ, თქვენ უპატრონოებო? ამათ არ ცივათ და ამათ ფეხებზე კიდიათ მეგობრებო. რა ლამაზია სახლები ისე ხო? მწვანე. აი ჩალიჩება იმას. არ ცივ შეუპატრონო მაგისთავი გაქვს ამ დილით. კაი, აბა თქვენიც მეგობრებო, ყოველშაბათს ყველა.